კომპანია ჩხირა ჯუელრი ონლაინ გაყიდვების პლატფორმის განვითარებასა და მამაკაცის ხაზის გააქტიურებას გეგმავს. სამკაულების ქართული ბრენდის მაღაზია, რომელიც მომხმარებელს უნიკალური დიზაინისა და ფორმის მოდელებს თავაზობს, აბაშიძის 79 ნომერში მდებარეობს. კომპანიას სიახლეები აქვს ლიბერტი ბარათის ფლობელებისთვისაც. როგორ შეიქმნა ბრენდი და რა შეთავაზებები აქვს ჩხირას მომხმარებლებისთვის, ნახოთ ახლა მაგდა მამაცაშვილის სიუჟეტში. ექსკლუზიური და განსხვავებული არტი ოქრომჭედლობაში. ეს ჩხირა ჯეველერია, საავტორო სამკაულების ქართული ბრენდი, რომელიც საიუველირო ბაზარზე 2 წლის წინ გამოჩნდა. მთავარი დიზაინერი პროფესიით არქიტექტორი დავით ჩხეიძეა, რომელმაც საკუთარი ფანტაზიები საიუველირო ნაკეთობებში განახორციელა და რამდენიმე წლიანი დამოუკიდებლად მუშაობის შემდეგ ალექსანდრე ბურჭულაძესთან პარტნიორობით საკუთარი ბრენდი შექმნა. დავით ჩხეიძეს სტუდენტობიდან მოყოლებული ზედმეტ სახელი ჩხირათი იცნობდნენ. სწორედ ასე შეირჩა ბრენდის სახელიც. ბრენდის კონცეფცია არის პირველ რიგში უნდა იყოს ხელოვნება პირველ ეტაპზე. ანუ ძალიან ბევრი იდეა უნდა იყოს მოფიქრებული და ასე ვთქვათ, გვაქვს პრეტენზია არტზე, ანუ ხელოვნებაზე. ეს არ არის რაღაც ესეთი საოქრომჭედლო, ანუ საიუველირო ბრენდი, რომელსაც წარმოიდგენ, ხო? შედიხარ მაღაზიაში და ალაგია ბევრი ჯვრები, ბევრი საყურეები, ყველა თითქმის ერთნაირია, ყველაში არის ბრილიანტები, ყველაში. აი ეს არ გვინდა. ეს არ მოგწონს. მასალა, რომელიც ძირითადად ვერცხლისა და ოქროსგან შედგება, ნაკეთობის დიზაინიდან გამომდინარე ირჩევა. ბრენდი მთავარ აქცენტს სწორედ მხატვრობასა და ვიზუალურ მხარეზე აკეთებს. სამკაულებში მხოლოდ ბუნებრივი ძვირფასი და ნახევრად ძვირფასი ქვებია გამოყენებული. მოდელების გარკვეული ნაწილი დაუმუშავებელი ქვებისგანაა დამზადებული. ჩხირას მომხმარებლები ძირითადად 25 წელს ზევით ქალბატონები არიან. რაც ეს მაღაზია გაიხსნა, ძირითადად მომხმარებლების ასაკი შედარებით გაახალგაზრდა. რაც შეეხება თვითონ ნაკეთობებს, თითქმის ყველა ნივთს აქვს თავისი ხასიათი. და აქ შემომსვლელ მომხმარებელი იქნება თუ დამთვალიერებელი, რაღაცნაირად უყვარდება ეს ნივთი, იმიტომ რომ ზოგი თავისას პოულობს, ზოგი არის რომ რაღაცა სასაჩუქრე თუნდან საქორწილო საჩუქარი ან დაბადების დღისთვის და ასე შემდეგ. დღის განმავლობაში ხატვას დიდ დროს უთმობს. სწორედ ამ პროცესში იბადება იდეები, რომელიც შემდეგ დიზაინერების გუნდის დახმარებით ულამაზეს სამკაულებად იქცევა. დავით ჩხეიძე ამბობს, რომ ინსპირაციის წყარო არ არსებობს. მთავარი პროფესიონალიზმი და გამოცდილება. დიზაინერისთვის ძირითადი მამოძრავებელი ძალა კომპოზიციისა და ხელოვნების ისტორიის ცოდნა. ადამიანი, რომელიც ბევრს მუშაობს, ბევრს ფიქრობს, არ არსებობს იმისთვის ინსპირაცია, არ არსებობს იმისთვის მუზა, რომ იტყვიან, აუ, დილით გამეღვიძა, რაღაც დამესიზბრა და დავიწყე რაღაც. ეს არის სრული სისულელე. შედუხარ შენ საქმის პროფესიონალი. ჩემზე არ არის ლაპარაკი, ზოგადად ლაპარაკი დიზაინს. აი, დილით დგება, ისაუბრებს, ჯდება მე სამუშაო მაგიდასთან და იწყებს მუშაობას. არ არსებობს ახლა 1 საათში ან 2 საათში ან 5 საათში რამე იდეა რომ არ მოგივიდეს თავში. არ უნდა ამას ინსპირაცია და იქ მზიანი ამინდი და თოვლიანი რაღაცე თვარიანი ღამე და რაღაცეები. ჩხირა ჯეველერის სამკაულები უცხოეთშიც იყიდება. კომპანია შვედეთის, საფრანგეთის, რუსეთის, ყაზახეთისა და ჩეხეთის გალერეებთან თანამშრომლობს. ბრენდს სიახლე აქვს ქართველი მომხმარებლისთვისაც. ჩხირა ჯეველერი ლიბერტის ლოიალობის პროგრამაში ჩაერთო, რაც იმას ნიშნავს, რომ ქეშბეკ-ჯიზე ბრენდის შეთავაზების გააქტიურების შემთხვევაში მომხმარებელი 5%-იანი ქეშბეკით ისარგებლებს. კომპანიის სამომავლო გეგმებში კი მამაკაცის ხაზის განვითარება, ონლაინ პლატფორმის ჩაშვება და ბათუმში მაღაზიის გახსნა შედის. Thank you.